America shared a bullish that a bisahantipom divan, Sakartoloshi, official revisit Idasrula, Sakartolo than Kamxarebam, the Junkeri Sakartolos Parliament is Tamjdomare Shota, Tavitusu Pashulis, Michehodrase Shetahnen, Romkoranashi, Unda Chatter, the Samartli and the Tanestori Archonebi. Concretula Tarseti, concretuli Sakit, Detalla, Argangushilos, Shemtafti Timaze, Salian Marti, Shesatahoblat, Roma Momavali Archonebi, Sakartoloshi. Unda shedges თავისუფალი პოლიტიკური გარემოს პირობებში და ამას რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან ექცევა სათანადო ყურადღება როგორც ყოველთვის იყო ეს. Დღესვე ჯონკერი საპარლამენტო ოპოზიციის წევრებსაც შეხვდა. Შეხვედრაზე განხილულ საკითხებს შორის იყო ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაზრდა, მომავალი არჩევნები და თავისუფალი მედიის აუცილებლობა. Ვისაუბრეთ სამხედრო თანამშრომლობის ზრდაზე, ნატოს სამიტზე და რა თქმა უნდა ნატოს მხარდაჭერაზე საქართველოს თავდაცვისუნარიანობის ამაღლების, ასევე ვისაუბრეთ რომ თავდაცვისუნარიანობის ამაღლებასთან ერთად საჭიროა საქართველო გახდეს რეალური დემოკრატია და ვისაუბრეთ არჩევნებზე, მედიის თავისუფლებაზე, განსაკუთრებით სატელევიზიო მედიაში მიმდინარე პროცესებზე და ძალიან ნათელი ასე თქვათ პოზიცია დააფიქსირა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები იქნება მედიის მხარდამჭერი და მას აქვს ზუსტი ინფორმაცია თუ რა ვითარებაშია დღეს მედია და დიდი იმედი აქვს, რომ ეს შეხვედრები რაც ჩაატარა ხელისუფლების წარმომადგენლებთან ამ მიმართულებითაც პოზიტიურ შედეგებს გამოიღებს. Ძალიან დიდი დრო დაეთმო ჩვენ საუბარს არჩევნების თაობაზე, საარჩევნო გარემოს თაობაზე. Ის რომ ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს პასუხისგებელი სამართლიანი, სწორი ევროპული არჩევნების ჩატარებას ზაფორიაზე არ არის, მაგრამ პირველ რიგში პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას. ჩვენი ამერიკელი მეგობრებისგან არის აბსოლუტურად ღია, მკაფიო და გასაგები, რომ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები, რაც გულისხმობს თავისუფალი მედიის არსებობას და ამ კონტექსში ძალიან დეტალური საუბარი იყო რუსთავი ორზე და სხვა მედია საშუალებებზე, საუბარი იყო ძალადობის დაგმობაზე და ხელისუფლების მხრიდან იმ ნაბიჯების დაუშვებლობაზე, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამორჩევლის თავისუფალი არჩევანის უფლებას და აგრეთვე იმ გარემოზე და იმ პრობლემებზე, მაგალითად რომელიც შექმნა მაგალითად პოლიტიკურმა დევნამ და გამოუძიებელი ძალადობის ფაქტებმა. ჩვენი ქვეყნის ამოცანაა, რომ ასეთი მეგობრების მხარდაჭერით ჩვენ გავაძლიეროთ და ვიხსნათ იმ საფრთხისგან ჩვენი დემოკრატია, რომელსაც ივანიშვილის რეჟიმი უქმნის და გავაძლიეროთ ჩვენი საგარეო უსაფრთხოების თანამშრომლობა შეერთებულ შტატებთან და ნატოსთან, რათა დავიცვათ თავი თავარი საგარეო საფრთხისგან რუსეთისგან. ივანიშვილის რეჟიმის დემოკრატიულ არჩევნებში დამარცხების შემდეგ ჩვენი ქვეყნის პირველი ნაბიჯები იქნება გაღრმავება აი მიმართულებებით, რა მიმართულებითაც დაძრული არის ურთიერთობა შეერთებულ შტატებთან თავდაცვის სფეროში ურთიერთობის გაღრმავება. ჯონკერი ოფიციალური ვიზიტით საქართველოს 6 ივლისს ეწვია. ვიზიტის პარკლებში გამართა საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის პლენარული სხდომა. გარდა ამისა, სახელმწიფო მდივანმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ხელი მოაწერეს მემორანდუმს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროებში პარტნიორობის გაღრმავების შესახებ. დღევანდელი მთავრობის სხდომა პრემიერ-მინისტრმა ჯონკერის ვიზიტის შეფასებით დაიწყო და მას შედეგიანი უწოდა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის გაფორმებული მემორანდუმი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებას შეუწყობს ხელს. პრემიერის მოსაზრებას იზიარებენ მთავრობის სხვა წევრებიც. მათი თქმით, კერის ვიზიტი იმ პროგრესის აღიარებას ნიშნავს, რომელსაც საქართველო მიაღწია. სახელმწიფო მდივნის გზავნილები კი ადასტურებს, რომ შტატები საქართველოს ევროინტეგრაციას კვლავ მტკიცედ უჭერს მხარს. Ეს იყო ძალიან წარმატებული ვიზიტი. ჩვენ გვქონდა ძალიან სასარგებლო დიალოგი გუშინ და ეს ვიზიტი დასრულდა ხელშესახები ძალიან კონკრეტული შედეგებით, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ მინდა ითქვას, რომ ეს ვიზიტი არის რა თქმა უნდა დადასტურება ძლიერი მხარდაჭერის და მნიშვნელოვანია, რომ ეს ვიზიტი შედგა ნატოს ვარშავის სამიტის წინ. Რაც კიდევ ერთხელ არის დადასტურება საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი თავისი როგორც შედეგებით, ასევე იმ პერიოდით, როდესაც იგი განხორციელდა. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა, რომ მესიჯები, რომლებიც ჩამოიტანა სახელმწიფო მდივანმა, პირველ რიგში უკავშირდებოდა იმას, რომ საქართველო არის და აგრძელებს სტრატეგიულ პარტნიორობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იგი არის სანდო პარტნიორი რეგიონში და ასევე არის სამაგალითო თავისი რეფორმებით, დემოკრატიული განვითარებით, ეკონომიკური განვითარებით და იმ ტრანსფორმაციით, რომელიც ხორციელდება ჩვენს ქვეყანაში ევროპული სტანდარტების დანერგვის კუთხით. ეს იყო ძალიან წარმატებული, ძალიან პოზიტიური ვიზიტი, რომლის ფარგლებში ძალიან მაღალი შეფასება დაიმსახურა.
საქართველოს მიერ განხორციელებულმა რეფორმებმა, მათ შორის მედია პლურალიზმის თვალსაზრისით, მათ შორის დღეს შექმნილი ბევრად თავისუფალი წინასაარჩევნო გარემოს თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე ეს იყო ძალიან მაღალი შეფასება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან. მინისტრთა კაბინეტის წევრებმა სახელმწიფო მდივნის იმ განცხადებებსაც უპასუხეს, სადაც კერი წინასაარჩევნო პერიოდში დამოუკიდებელი მედიის არსებობის აუცილებლობაზე საუბრობს. მინისტრები კატეგორიულად უარყოფენ, რომ მან მედიის თავისუფლებაზე საუბრის დროს ხელისუფლებას რუსთავი ერის საქმეზე მიუთითა. თავრობას არანაირი ინტერესი არ აქვს, არანაირი სურვილი არ აქვს, არანაირი მოტივაცია არ აქვს, რომელიმე მედიის, რომელიმე სატელევიზიო არხის სარედაქციო პოლიტიკაში ჩაერიოს და ეს არის დღევანდელი გარემო, რომელიც არის ქვეყანაში და სახელმწიფო აუცილებლად და საქართველოს თავრობა გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს გარემო, რაც დღეს არის, თავისუფალი მედია გარემო, აუცილებლად შენარჩუნდეს და არანაირი თავრობის მხრიდან ჩარევა არ იყოს სარედაქციო პოლიტიკაში. ღმერთმა ვარ დაწუნებული, რომ არანაირ გავლენას არ მოახდენს რუსთავიორის საქმე არჩევნებზე, პირიქით ყველა მიხვდება, რომ სახელმწიფო ღირსეულად ცივილიზებულად აკვირდება ამას. რუსთავიორი იყო მაშინ, როცა ნაცნობოძრავ წააგო არჩევნები 12 წელს. რუსთავი იყო მაშინ, როცა ნაცნობოძრავ წააგო არჩევნები საპრეზიდენტო არჩევნებზე. იყო მაშინ, როცა წააგო არჩევნები ადგილობრივ ორგანოებზე. ამიტომ არავითარი საფრთხეს არ წარმოადგენს რუსთავიორი არავისთვის. ამიტომ უნდა დამშვიდოს რუსთავიორი, თელ საზოგადოება ყველა დაკავშირებს კარგად, არჩევნ ჩაივლის კარგად და რუსთავიორი ხდება შვიდად, კარგად მშვენივრად იქნება რუსთავიორიც. მინისტრთა კაბინეტის წევრების მსგავსად კერის მიერ სამართლიანი არჩევნების კონტექსტში მედიის თავისუფლების მნიშვნელობაზე მითითებას პრობლემურად არც საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აღიქვამენ. ამერიკის შეერთებულ შტატებს ყოველთვის აქვს ძალიან ზუსტი და მკაფიო გზავნილები ის, რომ მედია გარემო პლურალისტური უნდა იყოს და თავისუფალი უნდა იყოს. ეს არის ცხადი და ამაზე არავინ არ დაობს და ქვეყანაში რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა ამ მხრივ და ნამდვილად დღეს მედია არის თავისუფალი, დღეს ჟურნალისტის საქმიანობა არის აბსოლუტურად თავისუფალი და აქ არავითარი შეზღუდვა და ჩარევა ხელისუფლების მხრიდან არ ხორციელდება, ეს აღიარებულია არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის, თავად ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშების მხრიდან. მედია ყოველთვის რჩება ინტერესის სფეროში ჩვენი პარტნიორების და არა მარტო ჩვენი პარტნიორების, ჩვენი ხელისუფლებისაც და ფიქრობ, რომ საგანგაშო არანაირი მესიჯი ბატონ კერისთან შეხვედრაზე არც ერთ დონეზე არ გახმოვანებულა მისი მხრიდან ყოველ შემთხვევაში. მართველი გუნდისაგან განსხვავებით წინასაარჩევნო პერიოდში კერის ვიზიტში ხელისუფლების შეცვლის წინაპირობას ხედავენ არასაპარლამენტო ოპოზიციაში. როდესაც 2003 წელს თბილისის ესტუმრა ეს სახელმწიფო მდივანი ჯეიმს ბეიკერი აღნიშნული ვოიეჟი დამთავრდა შევარდნაძის ხელისუფლების შეცვლით. 2012 წელს საქართველოს ესტუმრა ეს სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი, რაც დამთავრდა იმ ხელისუფლების შეცვლით და იმედია, რომ დღევანდელი ჩვენი ამერიკელი მეგობრის ჩამოსვლაც მოასწავებს ხელისუფლების შეცვლას მშვიდობიანად საარჩევნო გზით, ისე როგორც ეს ჩვენს ხალხს სურს. ფრაზა, რომელსაც რატომღაც განსაკუთრებული ყურადღება არ მიაქცია ჩვენმა დღევანდელმა ხელისუფლებამ, რომ 8 ოქტომბერი იქნება ლაკმუსის ქაღალდი საქართველოში არჩევნებთან დაკავშირებით და საერთო დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობასთან დაკავშირებით, ეს შემთხვევით არ იყო ნათქვამი. მან გააკეთა მინიშნება, რომ არ უნდა იყოს არანაირი გადაკაჩვა, გადმოკაჩვა ხელისუფლების მიერ, არ უნდა იყოს გამოყენებული ადმინისტრაციული რესურსები. ჯონკერის ორდღიანი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში დღეს დასრულდა. უცნობია დატოვებს თუ არა თანამდებობას საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩილ გეგეშიძე. საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხელ ჯანელიძემ უპასუხოდ დატოვა შეკითხვა, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მისი უწყება ამ საკითხთან დაკავშირებით. მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრები კი ამბობენ, რომ ეს საგარეო საქმეთა სამინისტროს კომპეტენციაა. არჩილ გეგეშიძესთან დაკავშირებით განცხადებას მოგვიანებით. მე შეიძლება მქონდეს ჩემი პოზიციები ბატონ არჩილთან დაკავშირებით, რომელსაც ვიცნობ ჯერ კიდევ მისი სამეცნიერო კვლევითი საქმიანობის მხრიდან. თვლი, რომ ეს არის საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო არის კომპეტენტური უწყება, რომ იყოს გააწყვეტილი. ნამდვილად არ წარმო, აყო ყოფილა ცერი ინტერვიუ, არ მინახი ეს ინტერვიუ, ნამდვილად უკვე იმდენად ხშირად ხდება ციტირება ამ ინტერვიუზე, აუცო წავიკითხავ, მარჩევს პატივსემ დანახოს იცნობას და არ ვიცი, ეს უნდა შევაფასო, არ წამიკითხავ ნამდვილად ეს ინტერვიუ.
მართველი გუნდის ზოგიერთ წევრს მიაჩნია, რომ საქართველოს ელჩს ამერიკაში მეტი პრაგმატიზმი და ყურადღება მართებს. Ოდესაც ესეთი საშუალო და საშუალო დაბალი დონის და თქვათ რაღაც ჟურნალთან გაკურთიერთობა, თუ მაღალი რეიტინგის ჟურნალთან გაკურთიერთობა, ელჩი ყოველთვის ვალდებულია იყოს ძალიან პრაგმატული და ძალიან ზუსტი თავის კომენტარებში. Მე არ ვთვლი, რომ თქვათ არჩილ გეგეშიძემ დაუშვა ძალიან დიდი გადახვევა თქვათ სახელმწიფო ინტერესებიდან და თქვა, რომ რაღაც პლურალის ადასტურებს ის, რომ მთავრობაში შეიძლება სტრუქტურებში ვინმე მუშაობდეს, რომელიც განწყობით არის ევრაზიული კავშირისაკენ, მაგრამ გადაწყვეტილებაზე გავლენას ვერ იქონიებს. ჯერ უნდა გაირკვეს, რასთან ქონდა საქმე, ანუ ეს ხომ არ არის რაღაც ჟურნალისტური ინტერპრეტაცია მისი ნათქვამის. სწორედ ამის გასარკვევად მას გარკვეულას ვთქვათ კითხვებს დაუსვამენ და ეს არის უშუალოდ საგარეო საქმეთა სამინისტროს კომპეტენცია, გადაწყვიტოს ესა თუ ის ელჩი უნდა იყოს თავის პოზიციაზე ამა თუ იმ ქვეყანაში თუ არა. საპარლამენტო უმრავლესობის ზოგიერთი წევრი კი ჟურნალისტურ პროვოკაციაზე საუბრობს. სწორედ ასე მოიხსენიებს საქართველოს ელჩის ნეტგაზეთთან გაკეთებულ განცხადებებს ზვიად კვაჭანტირაძე. მისი თქმით, ელჩთან ინტერვიუ ძველია და ჯონკერის ვიზიტის დროს ის შეგნებულად გამოქვეყნდა. ყველაზე ცუდი რაც არის ამაში ის არის, რომ ეს დიდი ხნის წინ აღებული ინტერვიუ დღეს იქნა გამოყენებული, ამას აქვს მნიშვნელობა, რომ დღეს ეს გამოყენებული იქნა კერის ვიზიტის დროს საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ და საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ჩტილის მიყენების მიზნით. და ძალიან კარგად იცით ადრესატები, ვინ გააკეთა ეს და ვის ძალუც საერთოდ საქართველოში უკვე 10 წლეულებია პროვოკაციების მოწყობა საკუთარი ხალხის და ხელისუფლების წინააღმდეგ. კვაჭანტირაძის ბრალდებას ნეტგაზეტის რედაქტორი ნესტან ცეცხლაძე გამოეხმაურა. როგორც ცეცხლაძე ფეისბუქზე წერს, ინტერვიუ ნამდვილად 27 მაისს ჩაიწერა, თუმცა ბლოგერის ავადმყოფობის გამო ნეტგაზეტისათვის ინტერვიუს შესახებ ცნობილი მხოლოდ 1 ივლისს გახდა და ამას არანაირი კავშირი არ აქვს ჯონკერის ვიზიტთან. ცეცხლაძის თქმით, მას იმედი აქვს, რომ უმრავლესობის დეპუტატი ბოდიშს მოიხდის. საქართველოს წარმომადგენლის ხმაურიანი განცხადების ჟურნალისტებზე გადაბრალებას უსუსურობას უწოდებენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. როდესაც ელჩი სახელმწიფოს წარმომადგენელი და ამ შემთხვევაში მთავრობის წარმომადგენელი უცხოეთში სკანდალურ წინააღმდეგობრივ პრობლემების შექმნელ განცხადებებს აკეთებს, ამ ყველაფრის ჟურნალისტებზე გადაბრალება, რომ მათი კითხვების ბრალიაო, ნუ კიდევ ერთი უსუსურობაა, რასაც ამ ხელისუფლების წარმომადგენლები ავლენენ თავის ლოგიკაში და თავისი, ასე ვთქვათ, არასწორი ქმედებების გამართლების მცდელობებში. მე ზოგადად შემოსაზრებას გეტყვით, როდესაც სახელმწიფო მდივანი ჩამოსულია და შეხვედრებზე არ ესწრება ელჩი, ეს არ არის კარგი. მე მისი განცხადება არ მომისმენია და ვერაფერს დანარჩენს ამ კონკრეტულს, ვერ გეტყვით, არ მიყვარს ზოგადი განცხადების კეთება. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩი თბილისში რამდენიმე დღის წინ ნეტგაზეთთან ინტერვიუში გაკეთებული განცხადებების შემდეგ გამოიძახა, სადაც გეგეშიძემ მათ შორის ხელისუფლებაში პრორუსული ძალების არსებობაზე ისაუბრა. ამ დრომდე არ არის ცნობილი, გაესაუბრნენ თუ არა გეგეშიძეს, თუმცა აღსანიშნავია, რომ ის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მიერ საქართველოში გამართულ არცერთ შეხვედრას არ დასწრებია. პრეზიდენტის ადმინისტრაცია სასამართლო სისტემის რეფორმასთან დაკავშირებით საპარლამენტო ფრაქციებს კონსულტაციებს სთავაზობს. როგორც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა ანა დოლიძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღასთან დაკავშირებით კანონპროექტის მიღება მნიშვნელოვანია. ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კი მოსამართლეთა შერჩევის კონკურსია. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მიმდინარე კონკურსის შედეგად სულ 65 მოსამართლე უნდა შეირჩეს. პროცესს არასამთავრობო ორგანიზაციები აკრიტიკებენ. შეიძლება რომ პარლამენტმა მესამე მოსმენით მიიღოს სასამართლო რეფორმის ეგრეთ წოდებული მესამე ტალღა, რომელიც 27 აპრილის შემდეგ გაუგებარი მიზეზით გაჩერებულია და რომლის მიღება 27 აპრილის შემდეგ ვერ მოხერხდა. შესაბამისად, საქართველოს პრეზიდენტი მზად არის სასამართლო სისტემის ტრანსფორმაციასთან დაკავშირებით კონსულტაციები დაიწყოს პარლამენტში წარმოდგენილ ყველა პოლიტიკურ ფრაქციასთან, რომელსაც აღელვებს სასამართლო ხელისუფლების მომავალი.
სასამართლოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არასამთავრობო ორგანიზაციებს გუშინ შეხვდნენ. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები მოსამართლე და შერჩევის კონკურს აკრიტიკებენ, კანდიდატების შეუსაბამობაზე მიუთითებენ და პროცესის გაუმჭვირვალობაზე საუბრობენ. Საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე რიმა ბერაძე დღეს აუდიტის სამსახურში იმყოფებოდა. დაკითხვიდან გამოსვლის შემდეგ მან თქვა, რომ კანონი არ დაურღვევია და ყველა კითხვას გასცა პასუხი. ბერაძის თქმით, მისი ვალდებულებაა, რომ იზრუნოს ადამიანებზე და ხელი შეუწყოს მათ კეთილდღეობას. აუდიტის სამსახურში კი განმარტავენ, რომ მათ საკრებულოს უმრავლესობის წევრისაგან ინფორმაცია მიიღეს და საკითხს შეისწავლიან. ჩემს მისამართით დასმული იქნა რამოდენიმე კითხვა აბსოლუტურად ყველა საკითხთან დაკავშირებით. მივაწოდე ამომწურავი ინფორმაცია, მიმაჩნია, რომ გაკეთდება მოკვლევა და კანონის შესაბამისად მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება. საქართველოს ორგანული კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ მავალდებულებს, რომ მე ვიზრუნო ადამიანებზე და მე ხელი შეუწყო მათ კეთილდღეობას. მიმაჩნია, რომ მე არ დამირღვევია კანონი, რადგან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩემს მიერ ანალოგიურად ძალიან ბევრი აქცია იქნა ჩატარებული და კვლავაც გავაკეთებს სიკეთის კეთებას. დღეს იქნა წარმოდგენილი საკმაოდ ბევრი ინფორმაცია ქალბატონური იმას მიერ ღონისძიების დაგეგმვასთან და განხორციელებასთან დაკავშირებით, ასევე საორგანიზაციო საკითხები და კლინიკაში განხორციელებული მისული პედაგოგების რაოდენობასთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია შემდგომი საკითხების შესწავლის მიზნით. აღნიშნული შემდგომ ჩვენ გვჭირდება ინფორმაცია როგორც საქველმოქმედო ორგანიზაციისგან, ასევე თვითონ სამედიცინო დაწესებულებიდან და მათგან მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გვექნება უკვე სურათი რა ღონისძიება მოხდა. საქმე ამომრჩევლის სავარაუდო მოსყიდვას ეხება, რომლის მოკვლევაც უწყება სამართლიანი არჩევნების მიმართვის საფუძველზე დაიწყო. მიზეზი პედაგოგებისათვის უფასო სამედიცინო გამოკვლევებია. სამართლიან არჩევნებში მიიჩნევენ, რომ საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატის რიმა ბერიძისა და ქართული ოცნება ჯამრთელი მომავლის მიერ საჯარო სკოლის პედაგოგებისათვის უფასო სამედიცინო გამოკვლევების ჩატარება ამომრჩევლის მოსყიდვის ნიშნებს შეიცავს, რაც აკრძალულია მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ ორგანული კანონით. Personalur monatsemta datsvis inspektorma dges samtsliani mushaobis angarishi tsaradgina da samomavlo perspektivebze isaubra. Shekhvadras arasamtavrobo da saertashoriso organizatsiebis tsarmomadgenebi estrebodnen. Rogorts Tamarkaldanma jurnalistebtan saubrisas tkva, momovali sami tses ganmulobashi igi sakutari sakmeanobis mashtabis gazrda sapirebs. Angarishi aghnishnulia rom 2013 tsilidan 2016 tslis ivlisamde sul 115 inspektireba chatarda. Shemotsmda rogorts sajero datsesebulebebi, aseve kerdzo organizatsiebi. Angarishis mikhedit ყველაზე მეტჯერ 10ჯერ შემოწმებულია საქართველოს პროკურატურა, შინაგან საქმე და სამინისტრო 8ჯერ, შინაგან საქმე და სამინისტროს პოლიციის დეპარტამენტის რაიონული განყოფილებების სამართველები კი 7ჯერ. ჩვენ ძირითადად ამ სამი წლის განმავლობაში ორიენტირებულები ვიყავით სისტემური პრობლემების იდენტიფიცირებაზე, გამოვლენაზე და შემდგომ მათ აღმოფხვრაზე. სწორედ ამიტომ მოვიცავით ძირითადად საჯარო მსხვილი საჯარო სტრუქტურები და ასევე კერძო ორგანიზაციები, რომლებიც აღიარებული არიან მსხვილ მონაცემთა დამუშავებლად, მაგრამ არანაკლები პრობლემები შეიძლება არსებობდეს, ესე ვთქვათ, საშუალო და მცირე სექტორში, როგორც ბიზნესში, ასევე ვთქვათ, საჯარო სექტორში. ამიტომ სწორედ ამიტომ ამბობ, რომ ახლა მასშტაბები გაცილებით უფრო მეტ უნდა გაიზარდოს და უფრო მეტად უნდა მოვიცვათ ყველა სექტორი და სფერო, მათ შორის მონაცემთა ბაზების უსაფრთხოება არანაკლებ პრობლემური იქნება, დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც სხვა მნიშვნელოვანი საკითხი. მნიშვნელოვანი არის სამომავლო რეფორმები, რომელიც დაგეგმილი არის, კერძოდ ინფორმაციის თავისუფლების კუთხით, ამხრივ პერსონალური მონაცემებისა და საჯარო ინფორმაციის გამიჯვნა, ანუ სად არის დაშვება, სად პერსონალური მონაცემები გადაწონის, ანუ ამხრივ ოქროს ზღვარი არის გასავლელი. მნიშვნელოვანი არის ასევე ფარული მიყურადების საკითხების სამომავლო კიდევ მუშაობა ამ საკითხებზე, სადაც პერსონალური მონაცემების ინსპექტორის საქმიანობა და მისი როლი ძალიან მნიშვნელოვანია. Როგორც ანგარიში წერია, კერძო და საჯარო სექტორებში გამოვლენილი სამართალდარღვევების შემდეგი სახეები იკვეთება: პირდაპირი მარკეტინგის წესების, სუბიექტის ინფორმირების წესის, აუდიო-ვიდეო თვალთვალის წესების, ასევე კომპანიების მიერ მონაცემთა გამჟღავნების წესის დარღვევა და სხვა. სოხუმში ბოლო დღეებში დაძაბულ ვითარებასა და შეტაკებებს დღეს თბილისში გამოეხმაურნენ. შერიგების მინისტრის პატა ზაქარიაშვილის თქმით, აფხაზეთში მიმდინარე მოვლენების შემაშფოთებელია და საქართველოს სურს აფხაზეთის ტერიტორიაზე ყველა პრობლემა მშვიდობიანი გზით გადაიჭრას.
კაზის ტერიტორიაზე მიმდინარე პროცესები ძალიან შემაშფოთებელია, საფუძვლი დაპირისპირებული მხარეები არ ერიდებიან თავიანთ საქმეების მოგვარებას ძალისმიერი მეთოდების გარეშე, რა თქმა უნდა, შემაშფოთებელია. საქართველოს სახელმწიფო დაინტერესებულია საფრანგეთის ტერიტორიაზე ყველა პრობლემა მოგვარებული იყოს მშვიდობიანი გზით და გამორიცხული იყოს როგორც ძალადობა, ისე, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ყველა დაგვიფაროს ამის ხვერფლი. შეტაკებები გუშინ ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მოხდა. ოპოზიციის ათასობით წარმომადგენელი შენობის შტურმით აღებას ცდილობდა. მათი მთავარი მოთხოვნა რუსეთის მიერ მხარდაჭერილ დე-ფაქტო შინაგან საქმეთა მინისტრ ლეონიდ ძაბშბას გადადგომა იყო. მათ უწყების ეზოში შეჭრაც მოახერხეს. დემონსტრანტების შესაჩერებლად სამართალდამცველებან სახანძრო მანქანების მობილიზება დაიწყეს. პოლიციასთან შეტაკებების შედეგად 17 ადამიანი დაშავდა, მათგან 10 საავადმყოფოში გადაიყვანეს. შეტაკებამდე გუშინდილით მარიონეტული რეჟიმის დე-ფაქტო პრეზიდენტის რაულ ხაჯიმბას ბრძანების საფუძველზე ძაბშბას უფლებამოსილება შეუჩერდა, თუმცა ოპოზიცია ამან არ დააკმაყოფილა. მათი ძირითადი პრეტენზია კრიმინალის ზრდასა და ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ვადამდელი არჩევნების დანიშნვის საკითხზე დაგეგმილ რეფერენდუმთან დაკავშირებით გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას ეხება. ოპოზიცია 10 ივლისს დანიშნული რეფერენდუმის შემოდგომისათვის გადადებას ითხოვს. მათ ასევე სურთ, რომ რეფერენდუმში მონაწილეობის მიღების უფლება ვადაგასული პასპორტის მქონე მოქალაქეებსაც მიეცეთ. მარიონეტული რეჟიმის ლიდერი რაულ ხაჯიმბა ამბობს, რომ მზად არის ოპოზიციის ლიდერებს შეხვდეს და მათთან მოლაპარაკებები აწარმოოს. მისივე თქმით, მზად არის ვადაგასული პასპორტის მქონე მოქალაქეებს ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმში მონაწილეობის უფლება მისცეს.